ტურიზმი საქართველოს ოკუპირებულ და ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიებზე. აი ამ თემაზე. მიუხედავად იმისა, რომ უკვე 10 წელია ქვეყანას აქვს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, ამ კანონის უგულებელყოფა სისტემატურად ხდება. პერიოდულად საქართველოში ტურიზმის სფეროში მომუშავე ადამიანები და ასევე ოფიციალური უწყებები სხვადასხვა ვებგვერდებზე ხვდებიან ტუროპერატორების შეთავაზებებს აფხაზეთსა და სამაჩაბლოში მოგზაურობის თაობაზე. უფრო დეტალურად ურათ ჩვენი ჟურნალისტი აი ამ თემაზე უფრო დეტალურად ნათია ორველაშვილი ისაუბრებს. დილა მშვიდობის. პირველ რიგში გეტყვით რუსული კომპანიის კავკასუს ექსპლორერის შესახებ. ჩვენ ქართველმა გიდებმა საქართველოს ტერიტორიაზე მომშავე საქართველოს მოქალაქე გიდებმა მოგვაწოდეს ინფორმაცია, რომ რუსულ ტუროპერატორ საიტზე, როგორც ხედავთ, მიმართულებების ჩამონათვალში ახლა გამოჩნდება ცალკე ქვეყნებად აქვს მითითებული საქართველოს ორი ოკუპირებული ტერიტორია, აფხაზეთი და აი სამხრეთ ოსეთი. ცალკე ქვეყნებად არის გამოტანილი ეს ქვეყნები აფხაზეთის ტურში, თანაც კომპანია კავკასუს ექსპლორერს ტურისტები სოჭის ადლერის აეროპორტიდან მიყავს. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით კი უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე შესვლა დაშვებულია მხოლოდ ზუგდიდის მიმართულებიდან. საიტზე ასევე მითითებულია, რომ ორივე ქვეყანამ დამოუკიდებლობა ცოტა ხნის წინ მოიპოვა. ჩვენმა თანამოქალაქეებმა გიდებმა Facebook გვერდზე მიწერეს ამ კომპანიას, რომ ის არღვევს საქართველოს კანონმდებლობას. სწორედ მათ მოგვაწოდეს ინფორმაცია ჩვენს. ორ მათგანს ვესაუბრეთ და ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. მიუწერეთ, გავაპროტესტეთ, აუხსენით, რომ არღვევენ კანონს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ და იქიდან იყო პასუხი, რომ კარგად იციან, ვინ დაიწყო სინამდვილეში ომი, რომ გენოციდი განახორციელეს ქართველებმა და სხვა. ამის შემდეგ დაუდეთ ფაქტები, მოუყვანეთ ეუთოს დასკვნა და ასე შემდეგ და ამის შემდეგ უკვე არგუმენტები გამოელიათ, გადავიდნენ უკვე აგრესიაზე და შემდეგ დაბლოკეს Facebook გვერდი თავისი და თავიანთი ვებსაიტი. ესეთი ოპერატორები და გიდები უნდა იქნენ დაჟილი, ანუ აიკრძალოს ოპერირება საქართველოში ესე ტურისტულ კომპანიებს. არის კიდევ რამდენიმე რეიტინგული სხვადასხვა კომპანია, თუნდაც ერთ-ერთი ბრიტანული, რომელიც თავაზობს 3200 ფუნტად ერთ ადამიანზე, სტუმრებს აღმოაჩინონ ეგრეთ წოდებული ახალი და breakaway რესპუბლიკები. ძალიან ცუდი ფაქტი ხდება ის, რომ დღესდღეობით უამრავი ადამიანი აღარ ხმარობს ტერმინ ოკუპაციას. გიდებს როგორც ქვეყნის ელჩერს, ჩემის აზრით ჩვენ გვაქვს ამის საშუალება, რომ ჩვენ სტუმრებს გავაცნოთ და რა შეიძლება კავკასუს ექსპლორერ ისინი აცხადებენ, რომ ისინი არაკეთებენ პოლიტიკურ ტურებს, მაგრამ ამასთანავე აღიარებენ ორივე ქვეყნის დამოუკიდებლობას. თუ ისინი აღიარებენ ორივე ქვეყნის დამოუკიდებლობას, მათგან მიწოდებული ინფორმაცია არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური და ამასთანავე არის არასწორი. თქვენ მოისმინეთ გიდების მოსაზრებები და მათი მოთხოვნა, რომ აეკრძალოთ ასეთ კომპანიებს საქართველოში ოპერირება და მათ კომენტარებზე პასუხი კავკასუს ექსპლორერის არის ასეთი, რომ გეთანხმებით, ვარღვევთ საქართველოს კანონმდებლობას, მაგრამ მოდით თავად კანონი განვიხილოთ, რატომ აფერხებსო ეს კანონი ამ ტერიტორიებზე ტურიზმის განვითარებას. ისინი ამბობენ, რომ საქართველოს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ისე ცალ-ცალკე სოფლებში ხალხს ძალიან უჭირს და ტურიზმი ამის შესაძლებლად საუკეთესო გზაა და ასე შემდეგ. არ არის გასაკვირი, რომ რუსული კომპანია რუსულ პოლიტიკურ კონიუნქტურას მიყვება, მაგრამ აქ პრობლემაა ისიც, რომ იგივე კომპანია ძალიან შეუფერხებლად ახორციელებს ტურებს საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიებზე: თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, კახეთი, სვანეთი და ასე შემდეგ. რუსული კომპანიის ამბავი შესაძლოა არც გაგვიკვირდეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, მაგრამ როდესაც აფხაზეთს ხედავთ ცალკე ქვეყნად ბრიტანული ტუროპერატორის ჩამონათვალში, ეს არის Regent Holiday, აი თქვენ ახლა დაინახავთ როგორ აფხაზეთი არის ცალკე ქვეყნად მითითებული, ეს ალბათ უფრო მეტად საყურადღებო და შემაშფოთებელი უნდა იყოს სახელმწიფოსთვის. სხვათაშორის ეს საკმაოდ ცნობილი კომპანიაა და ავტორიტეტული ბრიტანული ტურიზმის 2018 წლის ჯილდოს მფლობელიც არის. მათ სარეკლამო კლიპშიც აფხაზეთი დამოუკიდებელ ქვეყნად არის მოხსენიებული და აი თქვენ ახლა ხედავთ ნაწყვეტებს კლიპიდან, ისინი ერთგვარ ეგზოტიკას თავაზობენ, როგორც ჩანს ტურისტებს აფხაზეთის განადგურებული აფხაზეთის ნახვით. და აი მარშრუტიც არის მითითებული, ისინი ლონდონი, თბილისი, თბილისი, ქუთაისი, ქუთაისი, სოხუმი. ასეთი მარშრუტი აქვთ, მესამე დღეს უკვე ქუთაისი, სოხუმის მიმართულებით მიემგზავრებიან. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს დავუკავშირდით, რა თქმა უნდა, სადაც გვითხრეს, რომ მუდმივად ამოწმებენ სხვადასხვა ტუროპერატორების ვებგვერდებს და შემდეგ მათი ქვეყნის ოფიციალურ უწყებებს აწვდიან ინფორმაციას დარღვევების შესახებ. ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარიც.
ამაზე ჩვენ ბრიტანულ მხარესთან დავაყენეთ ეს საკითხი, ანუ ჩვენ ამის თაობაზე საქმის კურსში ვიყავით. მონიტორინგის შედეგად ეს მოხდა, შემთხვევის დეტექცია. Da britanul da dreis mdgomareobit es mushaoba gzeldeba anu protsesshi var chven britanul mkharestan mushaobt am sakitkhdan mimartebashi iqo adre shemtkhovebi rodesats amatoim kveqnidan anu tskhouri kompaniebi axtenden operirebas ort sakartvelushi iseve okupirebul territoriebze ras shemtkhovebshits mat konkretuli sanktsiebi daekisrat რა თქმა უნდა, ჩვენ ბრიტანულ რიჯენტ ჰოლიდეისაც დავუკავშირდით, სადაც გვითხრეს, რომ ადამიანი, რომელიც საქართველოს კანონმდებლობის დარღვევასთან დაკავშირებით კითხვაზე პასუხს გამცემს, რამდენიმე დღით შვებულებაშია. ასევე დავუკავშირდით ბრიტანეთის საელჩოს საქართველოში და მივიღეთ პასუხი, რომ ბრიტანეთი არ აღიარებს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის მიერ თვითგამოცხადულ დამოუკიდებლობას. და გარდა ამისა, ბრიტანეთს აქვს თავისი მოქალაქეებისთვის სამოგზაურო რეკომენდაციები და მოუწოდებს ბრიტანელებს, რომ არ გაემგზავრონ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. Და ბოლოს გეტყვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2009-2016 წლებში ოკუპირებულ ტერიტორიაზე შესვლის წესი უცხო ქვეყნის 363 მოქალაქემ დაარღვია. რაც შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებზე აკრძალულ ეკონომიკურ საქმიანობას, რასაც ზემოთ დასახელებული ორი კომპანია აკეთებს, 8 წლის განმავლობაში მხოლოდ 4 დანაშაულია რეგისტრირებული. ჩვენ ახალი სტატისტიკაც გამოვითხოვეთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან და როგორც კი მივიღებთ მონაცემებს ამ თემას აუცილებლად დავუბრუნდებით. ნათია, ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავ ინფორმაციისთვის, თუმცა ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვა. თავად ტურისტები, რომლებიც როგორც უკვე ახსენე მარშრუტის მიხედვით ბრიტანული საიტის თანახმად ქუთაისიდან შედიან ოკუპირებულ ტერიტორიებზე, როგორ ახერხებენ საზღვრის გადაკვეთას? მათ ჭირდებათ რაიმე გარკვეული ვიზა თუ უბრალოდ საბუთი, რომ ისინი არიან ტურისტული კომპანიიდან? ანუ გადასვლა თავისთავად აკრძალული არ არის, თავისუფალი მიმოსვლის შესაძლებლობა არ არის. გულისხმობ იმას, რომ პრობლემას ხომ არ ქნის, რომ საქართველოს ტერიტორიიდან გადადიან? ისინი უკანონოდ არ გადადიან. პრობლემა არის იმაში, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოგზაურობენ, თორემ გადასვლა არ არის შეზღუდული, ამას საქართველოს კანონმდებლობა არ ზღუდავს. ისინი შედიან კანონიერი გზით, ანუ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მიმართულებიდან, ამას ვერავინ ვერ აუკრძალავს მათ. რაც შეეხება უკვე იქ მოგზაურობის მიზნებს და რამდენად ისინი არიან დარწმუნებულნი, რომ საფრთხოდ იქნებიან იქ, ეს უკვე ალბათ თითოეული ადამიანის არჩევანია, შეიძლება თავგადასავლების მოყვარულები ხშირად მიდიან ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა, შესაძლოა ასეც იყოს. მე გეთანხმები, რომ რუსული საიტის კონუქტურა, პოლიტიკური კონუქტურა ნამდვილად გასაგებია ჩვენთვის, თუმცა აბსოლუტურად გაუგებარი აღმოჩნდა ბრიტანელების დამოკიდებულება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ, თუმცა როგორც შენ აღნიშნე, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია გაერთიანებული სამეფოს პოზიციაზე, რომ ის მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას, თუმცა ანუ ალბათ არსებობს ბრიტანეთშიც ისეთი კომპანიები, რომლებიც არ უღვევენ ამ პოზიციას, ასე ვთქვათ, და მე იმას დავიტოვებ, რომ ეს კომპანიები სწორედ რუსული საიტებისა და რუსული პოლიტიკური გავლენების ქვეშ მოექცნენ. იმედი მინდა, რომ ამის შედეგს გამოიღებს ბრიტანეთის საელჩოსა და საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მუშაობა, როგორც თქვენ ამ საკითხზე მუშაობენ ისინი, და ეს ალბათ დამოკიდებულია კიდევ იმაზე, რომელი მთავრობა რამდენად ერევა საკუთარი ბიზნესის საქმეში და რეკომენდაციის მიღმა თუ შეიძლება კიდევ რამე უთხრან ბიზნესის წარმომადგენლებს, რომ ანუ არ შეიძლება. ნათია, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მთავრობის ნაბიჯები იქნება კიდევ და კიდევ უფრო ქმედითი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ.